გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. ვაგრძელებთ Elden Ring-ის თამაშს მე და მახო. ბუშინ გავერკვიეთ უკვე თამაში, გავერკვიეთ რაღაცეებში, როგორ უნდა ერთად თამაში და დღევანდელ ვიდეოში შევეცდებით რომ რაღაც ბოსებიც მოკლათ რამოდენიმე. ასევე თუ შევძლებთ მოკლავთ პირველ სიუჟეტურ ბოსს, მანამდე კი წავალთ ახლა საფარმაოდ, იმისთვის რომ ავიღოთ ლეველი, იმიტომ ჯერ სუსტები ვართ და გვიჭირს ბოსების ნახოცვა. მახო აქ ხარ? კი. მოდი ცეცხლთან მოწვევისის გააკეთეთ და ესეთ რაღაც ხდება რომ PvP-ისანი რომ გვივარდებიან ხოლმე, ვიღაც ტიპები გვივარდებიან. იმედი ახლა არ შემოგვივარდებიან. ახლა რა მინდა იცი გავაკეთოთ? აბა. აა გამოქვაბული რო არის გახსოვს რომ არ შეგვიშვა შიგნით. ხო, იქ წავიდეთ და იქიდან მომიწვევ, ხო? იმას. შიგნიდან მომიწვევ. მაგრამ ეგ გამოქვაბული ხო გახსოვს სადაც არის? აქვე რო გამოქვაბულია ხო ტყეში? კი. კარგი, კარგი, კარგი. მან ბოსი არ და ეგ ბოსიც მოკლათ, ხო? დადე მან ცეცხლანვე მე დავლეო. და აქ ადვილი ბოსი არის, ანუ პირველი ესეთი ადვილი ბოსი. ანუ აქ ცეცხთან ეგრევე სადაც ჩდები, დადე ეხლა მე იმას ვიზავ, დავლევ. ხო, მეგობრებო, ვისაც გაინტერესებს რომ თუ როგორ უნდა ითამაშოთ ქსელში ერთმანეთთან, ჩვენ პირველ ვიდეოს უყურეთ, სადაც ძალიან დიდი ხანი ვიწვალეთ მე და მახო, მაგრამ როგორც იქნა გავარკვიეთ თუ რანაირად უნდა გააკეთო ეს ყველაფერი. აჰა, დავლიე. აჰა, აი ნახე შენ ის. კი ბატონო, გამოჩნდა ეგრევე და მოგიწვე. დის ეხლა მახო, აჰა, აი გამოვიდა მახო. პორტალიდან ესე ხდება მოწვევა, ну, მოკლედ პირველ ვიდეოს უყურეთ მეგობრებო, ვისაც გაინტერესებთ. ეს ტიპი რამის გეუბნება, არაფერს, ხო? მე არაფერს ამბობ. არაფერს. ეხლა აქ მობებიც უნდა იყოს წესით, ხო? აა, ხო, აი აქ არის. ო, ფილო, ფილო, თქვენი მაგარციკლებინებია, ბიჭო. მე კი რაღა მომწლა უკვე. ადი, დაიხილე, დაიხილე. მე ფარი მაქვს, რომ მე იყოს პოლოგული. ну харჯავ მაგას, ну харჯავ, შენ ცოტა გაკარგე. ჰილი თუ ვერ მე ჰილი არა მაქვს რომ დავიხილო. ხო და ისე გექნა მაინც რომ ანუ ხოხდები, მოკლედ, მოკდები, გადაგენასლები და ერთი მით წამოსულიყავ. მაშინ პირველი მე გამიშვი მოკლედ. უკან წამოვყევი მაგიკოსმა ეგრე უნდა ითამაშოს წესით. აქ არის შიგნით ბოსი აი ამ კარებში. ჯერ პირდაპირ მოდი არ შევიდე, თუ გინდა წავიდეთ აქ მობები არიან რაღაცები დავხოცთ, მაგრამ ჯერ არ შემოხვიდე ისრებს ისვრიან, მე შეუორდები ამათ. აი აგერაგდიან ახლა და ამან დახოცავ და მე მოდი შენ. აქ შეიძლება რაღაცა იყოს. ხო, შენ მაქედან ეჩხუბი, მაგრამ ისა მორბის შენსკენ, შენსკენ მორბის, მაგრამ ისა, მაგრამ ისა, მაგრამ ისა აუშენ. აი. კიდე ვიღაცა არის აა, ზევით არის, აი ზევით. შეგიძლია გამოირბინო ჩემზეა დაგეშილი, იქ შიგნი შეირბინო, წინ კარები როა. აა, ხო, ან ეგრევე მოკლავ შენ, სნაიპერი ხარ. აი აქ რამე არ არის ესეთი რომ აი ნახე აქ რაღაცა არის აი ყვავილი ავიღე მეც ავიღე ეხა აქ არ შემოვარდე ეგრევე აქაც იქნებიან წესით ტიპები ეხლა აქ არის ცეცხლები მოდი აი ესე დადექი აი აქ დადექი მინა ის მე სადაც ვდგევარ აი აქ არ მოგწდება ცეცხლები აი მინა მე სადაც ვდგევარ და როგორც კი წავა გამოიგებინ წამო წამო და აი აქ შემოდი აი სა ჯერ არ გაირბინო არ გაირბინო ჯერ აი გეტყვი სადავდით. აი აქ დადექი, აი, აი აქ, სადაც მე ვარ. ხო, წინ, აი აქ. ისეთს ის ფორ გავთიშო მივიდე. არ გათი, არ ითიშება, არ სად წახვედი, ბიჭო, რა უნდა გათიშო რა. მაინც ერთი სამ მომიეს, მოდი ჩემთან ცოტა ახლოს დადები. და ეგრევე მარჯვნივ უნდა, დავაი, წავედი. ეგრევე მარჯვნივ, ეგრევე, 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 всё. წავედი კიდე. არ არის ეს რთული ბოსი, ძალიან ადვილად მოკლავ ორივე ერთად თან. так, ехла ка ეს ტიპია. ეგრე. არა. შენი. მე გავი დავწერე. ხო, ბიჭო, ძალიან სტრაფები არიან და მალექცლიან. ეხა წამოდი. მოდი აქ ჯერ იქნებ რამე იყოს, აქ შემოდი შიგნით. მოიცადე ჯერ, არიან ტიპები არიან. აუ, ესეც ტიპი მეგონა. ე, ვინ მომახსოვს ბიჭო? ეს ვაფშე ვერ დავინახე შენ ისა ეს. კაი, რა ვქნათ? ხო, არაფერი, აქ არის რამე როა იყო. ასაღები არაფერი არ არის. წამო. რაღაც ბერკეტი სად არის? ბერკეტი წამო, წამო. ა ტვინი წაიღეს, ბიჭო, არ გვათამაშეს. იმენა აქ ჩამოხდი. ხო.
აი აგერ რა ბერკეტი, ეი, მოიცა? აი აქ, აი. აი, ეს გადაწი. აჰა. აი. ჩო, ეხა გაიღო ის რაღაცა კინძი კარები. იმედია შევარდეთ ეხა მაინც ერთ. აა ეს იზი ბოსიც თუ ვერ მოყალით ერთად და კარგად ყოფილა ჩვენს. ჩო, დავა იმედი შედი და მე შემოვიდა. აიც დამელო, ჩო, აი შემოვიდა. აა შორს დაუდეგ შენ მე მაცალე ხა ამას მე უპირებ ყოფა. აი შეესკენ მოდის, გადაგადახანდი, გადახავო. გაიქეც, გაიქეც. გამოეცალი შენი ეგრეთ, აი ამ. აი ამ, მიდი, მიდი, მიუში, მიუში, მიუში. ეხა შეესკენ მოდის, გაიქეც, გაიქეც, გაიქეცი. აი, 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 აი. გამოიცალ, გამოიცალ, გამოიცალ. ეგ არ, ეგა დედა აღარ აყავს. მოდი. მოდი შეკი, ზაი შენსკენ მოდის, გაიქეცი. არა. მე მიყო კატა გამიშვიჩე. გამოკატახი. ვერ დაუკრით ეს ჩემს. აი, აი, დაუკრით, დაუკრით, დაუკრით. დაუკრით, დაუკრით დედა უტირე, მე გაუყარე გულში. აჰა, ძმაო. აჰა. აჰა, ბრა. ეგ არის და გორისი. შენც მომცა რამე? აბა რა, როგორ არ მომცა და რაღაც ისიც მომცა. ცელ? რა, ო ცელ და რა რა. დასტიგნუტაო ხოლმე. აა, ხო, სიო და ის აქვნა რა. ეხლა რას ვიზა, ვიცი, ეგ ბოსი ხომეც მოსაკლავი მყავს. ხო. ხო და ეხლა ისე გავაკეთოთ, რომ შენ დადე რა. იმ ყარებთანო შენ დადე და ესე შევიდე. მომიხვდი რასაც გეუბნები, რომ ეს ჩამეთვალოს. მოკლედ, ეს პირველი ბოსი, რაც შეხვდა, ყველა სუსტი ბოსი. დავამარცხეთ, მე დამახომ, ნახოს არ მოსწონს ანიმაციები, რა უმახო რას იძახდი. ბოსი ბანძია და ის არის, რა ქვია, მე რომ მქონდეს ეხლა ან ფოუჟენები და რაღაცეები, შენ და შემოხვიდე, ხო, ჩემთან? ანუ ეხლა ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, ეხლა შენ და ისახენი მოდი აქ ცეცხთან და შენ დასვი რა ის რაღაცა რა. ა პოუჟენები შენ როქონდეს ხო მე უნდა შემოვიდე შენთან. კი ბატონო ეგრე ვქნათ. და ანუ ცეცხთანვე დასვი, ანუ ის რაღაცა. ა დავსვი ახლა. დასვი ხო, აი ხა დავლევ. აი რატოა ესე გართულებულად გაკეთებული, აი ვერ გავიგე. ყვითელი ბალახები თუ სადმე შეხვდა ახო. ეგრე ვისაქნათ. აჰა. აჰა, ძმო, თავარია ხა ის არ გაგვეჩითოს ის ვიღაც ინდაური. პვპშნიკები რო შემოდიან. წავიდეთ ეხა ვიფარმაოთ სადმე წადი და წამ. აი იქით კენ წავიდეთ ის ფრინავისენი რო არიან და დრაკონი რო არის, ან დრაკონს არ გავეკაროთ. ან რა ვიცი, თუ იცი სადმე აი საფარმაო ადგილი წავიდეთ. აი გადავხედოთ რუკას და მაგის მიხედვით წავიდეთ. ვეძებთ მეგობრებო ისეთ ინგრედიენტს, რომელიც საჭირო არის იმისთვის, რომ ჩვენი ჰილი გახდეს უფრო რა ქვია მახო იმას. ეფექტური. ეფექტური. აი აქ არის დიდი კუ. კიდე ეს ხوار დაუბრიდოთ. მოდი აბა აი ამ ცეცხთან თუ ხარ, აი დისკორდში შემომხედე. კრაბი არის თუ რა არის? კრაბია, ხო? ჯერ ეს პატარა ეს ჩათლახები დაუხოცოთ. თუ ძლიერია რაღაცა გავანებოთ თავი რა. მაიც გამოიტყვე, გამოიტყვე. ნუ ეს რო ჯერ ჯერ. აო, დედა არ არეტირება. გამოეცალ, ეხა მოკლავს ბიჭო, მოკლავს. დიდი ეგ არის. სახეა ეხა ძალიან სუსტი ყოფილა. ძალიან სუსტი ყოფილა. რაღაცა მომცა, რაღაც კინძობა. აი აქ რაღაცეებია, კიდე მოდი დავხოცოთ. აი წყალშიც რაღაცეები არის. აი პატარა პვპშნიკი. პვპშნიკი? დაიცა მე მიმიშვი, მე მიმიშვი რა, იქნებ მოკლა, იმიტომ რომ ერთი მოკალი მე უკვე. აი, აი, რა ხდება? აა, უკნიდან გამეჩითა ამის დედა, აუ, კარო. რაღაც ფარი აქვს, ბიჭო, ფარი. მაგას ერთხელ ჩაარტყავ, მაგი არ უკნიდან დამადგა და ვერ დავინახე რა ტვინი წაიღე. ან როგორ გადმოდიან არც ეგ არ ვიცი. აი ბლადი მოთამაშები არიან რა იმინა რა ხო ასე ხა ტვინის გუნوارو ევასება. გზაში ვიკაჩავთ თან რა. ვიღაცა იმას დედას უტირებ მე უკლავ ადვილა. თუ გაიშით არ მივარ და გიჟივით ბიჭო, ნუ აკეთებ ეგეთ რაღაცებს. მაგიკოსი ხარ თუ ისა ვერ გავიგე. აი ყვითელი ყავილი რატო გამოტოვე ესენი აი. ავამათ მარა ტვინი წაიღეს ამ ყოვოებმა. ყვითელ ყავილებს მიაქციე ყურადღება რომ აიღო ხოლმე.
მაინც აქ ცეცხლები რომ თითეს ვინ არიან ის სუსტები დავიკიდო. რა მიაგორებეთ, ვინა მოუკლათ ეს, მაგრამ მაგიების ამბავში ძალიან გამიჭირდება, არ გინდა. რას მიაგორებენ? ოპა, ოპა, აქ ნახე, მაინცა ვიღაც მოდის, მაინცა ხო? მაინცა ეს უნდა დაუბრუნდეთ, მაინცა. დაიცი და ახე რა კაცია, ხა დავგვიბრიდოს. ეს ძალიან ძლიერია, რომ დაგცხოს ერთი ეგაფა, ვсё. Ну ми вардеби холе шоридан, шорида. Моди ясен мократ, ай дохуйо вигацები არიან. От, нахе. Цим мидис, бичо, нахе. Аха, ай чааберина, нахе, босс. Ау, махо, магари ламери мотамаши хари, рад. Дайца, дайца, გამოიცანე, бичо. Ай, ეს ერთი, გამასა. ეს მეორე. აი, წამო, წამო, იმათაც დედას უტირებ რომ მიაგორებენ იმათ. აი, აქ რაღაც ბრილიანტები რო ვერიღე? წამო, წამო, არ მინდა. დაიცა, ბიჭო, დაიცა, გასალუთი რაღაცებია, რა არ მინდა. სადმე გეჩქარება, გაგვიანდება თუ რა ხდება, რატო თამაში გლამერი? ოხო, ხო, რამდენი ვიღაცები მიყვებიან, ესენი ყველა უნდა დაუბრიდოთ. დაიცა, ნუ მასწრებ, ბიჭო, დაიცა ერთი წამო. Ади так, кони дедоти. Ай. Він чабере. О, ცხენოსანი, ცხენოსანი, ფილათ მახო. ჩამოვარდი ცხენიდან. ჩამოვარდი. Ай ეგ. Ай ეგ. შენია გაგა. აუ რა დედა უტირებ, ბიჭო, სასწავს. აი, აფხილა, ნუ იმასაც, ნუ შეინახე, შეშემა ეგენი. აა, პრინციპში გევსება, ხო, ამდენი რომ დავხოცეთ კარგად. ამახო. მაგრამ და წეღან დავლიე და ნუ იმის მერე ხო აღარ შევხდებოდა, ორი ცალი პლეა გამაკრას. აუ, რამდენი რაღაცები? შენ არ ვერ აიღე, ახე ხა ისენი, ახე რამდენი რაღაცები? მე მეორად სწორად. კაი, დაიცად, ეხა ესე უნდა დავხოცოთ. ამას უკრინან მივეპარები მე, მაგრამ ბიჭო, აქ ბლომად ხალხიც არიან, მაგრამ მოიცა, კაი, კაი, დაიცა, დაიცა ჯერ. დაიცადე. გამოიცა. აუ, რამხელა სიცოცხლე. დაიცა, დავაი ამის. მაინც აქ უნდა გავუყარო. მიდი. მიდი, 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 არადგე შენი, არადგე, არადგე. აი, ეს ერთი დაეცა, მოიცა ერთი. უფ. აი, ეხა მეორე. დაბმულები რო არიან, კაი, ადვილები არიან. მოიცა ეხა მას დავკრიტო. ეგრევე დაიკრიტა. მიდი. ო, რა მხილი აქვს. ფთხილა, ფთხილა, მახო, ფთხილა არ დაგახდეს, გაეცალი. ოუ, შენი რა მხილი. გამოიცალე, გამოეცალე შენი აუივსო, მოიცადე. ეგ არის. ეხა ამ ისა რა ქვია, ხუთშიც რაღაცა იქნება. მაგრამ შენ ვერ გალუფავ, ხო, ხუთს? და არაუშავს, მე იმას გიზავ და შენს გაგალუფე. იო, ამ ხუთებში ისუ იარაღები და აპოვები და ყლეობები და მე კიდე. ბიჭო, ისა ცოტა სენზურა დავისვათ, მაინც, მაგრამ აი და იგი. იყოს кай ხო რა ჩვენი ისენი ხო გაიზარდნენ რა ქვია. ო აი ტაპორი არის. ხო გითხარი, სულ ეგეთი რაღაცები არ არის. ცხენიანი კაცები. მაინც არ მივარდე გიჟივით. აი, სად არის აბა? გზა ვაფშე სხვა მხარესა გო, ხო არ აქვს ეგ მაგას. ხო დაიკიდე, მაგრამ სადაც გზა გვაქვს იქ წადი. აუ. ესე რა ძლივს წესიერად არ თამაშობთ კაც, ხო? ბიჭო, იმ ყვითელ ყავილებს დენებს, ნუ მაზავ, დაკრიფე ხოლმე. და რა 7 რაღაცა მაქვს აღარ მინდა. აგე ტიპები 7 რა არის ხალხს ასასცალია. აი ეს ესენი ჩათლახები არიან რო იცოდე. გამოდი, ცხენიანი რაც გამოდი, ეგენ მოკლავენ. ჰო, ჰო, მოვიდე ცხენიანი დაუბრიდოთ ჯერ. თანახე რას გამორბის, ნახე, ნახე, ნახე. და ძველი ბიჭივით რომ მორბის, ნახე. მოდი აქ ეგ ინძო. ეს როლი რა ერთ გამოიტყვე ეს როლი ცხენიანს. ნახე, ნახე, ერთად მოდია. ო, кайა, кайა, кайა. აი, ეხა მაიცა. ოხ, აუაცილე შენი, გაიცალე.
აი რა ჩავცხე ბიჭონ. არაო, კაი, აცხე ინა ჩამოვარ. ნაში არასწორო რა ინდო. შენ ვისთან მიდიხარ ბიჭო მახოს ხელე. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. მოდი ახ კოპალას რაპტორის კვლელო. ხანი. Komm zu Papa. აი ეგალე თქვი, არასწორო ბავშვი თქვი. ესე დედიკოს რო არ უჯერებენ ის გეიმერები არიან, არა მახო? კარჩა ორი სემიჩკა მინდა რა. ჰა? ორი სემიჩკა მინდა რა, ორი სემიჩკას რო ავიღებ უკვე. სემიჩკა არ არის ეგ, რასაც ჩვენ ვეძებთ. არა, საერთო ფიცა. სემიჩკებსაც ავიღებ, სემიჩკებიც არის და ნახე. რაღაც ამემატება რა ორ სემიჩკაში და პერპეში. არა, ეგ ხომ არა, ესენ ვინც დაუბრიდეთ, ესენი არიან დედიკოს არდამჯერი გეიმერები? ამათ თავი გაანებ. ესენი საცუდავები არიან, ხო? თავის გაჭირები, მაგრამ რატო გამოიხედი ეგეთ? ხო არ გეცოდი, რატო გამოიხედი? რატო გამოიხედი? ხო არ გეცოდი? რატო გამოიხედი? ის გაიქცა, წავიდა. წავიდა, გარბის ხო საცოდავია. მონსტრებს რო გეცოდება ჩვენ გულს რა უთხარ? რა პუნქტია ეს PvP-ში მე რო ცხენი მყავს და შენ არა, ხა? PvP-ში? შენ სადა ყავს ცხენი? მე ხომ ყავს და შენ ცხენი არა ის ყავს. აი აქ ისაა ბიჭო, მაგრამ შენ ვერ გახსნი, მოიცა მე გავხსნი. ვერ გახსნი შენ ვერა. აჰა, აია, ვირე ეგეც. მახო ნუმტროლა ნერვი მაქვს ისედაც მოშლილი, წაწესი ერთი თამაში. ბიჭო, შენ რო ვიღაცამ დაგირიკა, PvP-ში კი რომ მოგვივარდა, ხო იცი? ხო. შენ ხო დაგბრიდა და მე დაუბრიდე სახი გავაძრე. და ის მომცა, რა ქვია, აი ეს დასალევი რა, რასაც ვსვავთ ხოლმე. და მაგის გულისთვის ჩალიჩობენ დავიდე რო? აი რუკაზე როგორ არა ჩანხარ ბიჭო. რუკაზე ჩანო. ეს ხო დაუბრიდო, რა იქნება? დაუბრიდო. დაუბრიდო, დაუბრიდო, ხო. ის ეს როლიან, მაინც ამ ეს მივეპარო, მივეპარო. მივეპარო, ჯერ არ გინდა, ჩავცხებ, დაუკრიტავ და კარგად, აა, დავაი, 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 დავაი. ეგა. რა, რა ფერი არ მოწა, წადი. ესე იგი სიცოცხლის პაუჟენი ჭია იყო. სიცოცხლეს გივსებს, ეგ თუ რა შვება? აი ეს პატარა ესენიც. ეს ხوار დაუბრიდოთ, ეს დაუბრიდოთ, მოდი, მოდი, ოპიც მოგცემს კარგს, აი ეს ხმლიანი. დავაი, მიდი ამარ ამან წამაკლასი. არა, არ მიხვიდი ახლა შენ, დაიცა ამას დედას უკიდე, ბიჭო, ინ ჩემ თხები. მოდი, მოდი, ჯემალი. მე ვეშნი, გამოდი. აუ, რატო ვინი წაიღეს, ბიჭო, სად არის? გამოდი. წამო, ეგ მაინც მოვიშოროთ რა, რაღაც კიდელთან მოხვედი, გაიქეს ხოლმე. Optet, ich möchte dich schon gerne mal sagen. Wie? Ah, ah, modis, weißt du, da hochtebe mir, da mogi das, modis. Magie ist mir, magie ist, mach mal, magie magie kosia. Oi, modis. Au, შენი ტახი დედავატირე, რა გინდოდა, შენი ტახი. Nachen, nachen, nachen. Ah, ey, დამბრიდა რა. ვერა, ვერა, ძლიერია, ხომ ახო? აუ, არ არის ძლიერი, ვაფშე არ არის ძლიერი. ტახმან მე ტახის გამოწავაგე, მაგის დედავატირე. მე რა ძლიერი, ვაფშე. მაგის დედავატირე ტახიც რო იმისკენ იყო, ბიჭო, მივდიოდი და ჩამეც ხო მაგას ჩავა ეგრევე დედას უტირებდი და მე გავხსნი ახლა ტახში იმენა სადღაც. აი ეს გავხსნათ ბარება. ამ პრევეპეშნიკი მარა ტვინი წავიღეს ბიჭო, რაუნდათ აი დიდი. ბიჭო, მე რაღაცა დაუმუღამე რა. როგორ რაღაცა არის, იცი? როცა ბოსთან მიდიხარ ეგეთ რაღაცასთან, რა დიდი მასთან, მაგ დროს მოდის პრევეპეშნიკი. ფლიაგას ჩუდო. ჩუდესნის ნადობიმ. აა, რა ო კრისტალის სლიოზი можно найти. აი, ჩუდეს ეგ, აი მოვედიო. ხო. აი ეს რაღაცა ავიღე კრისტალინა ესლიოზა. აა რა кай ეს ავიღე, ამასაც ავავსებ. და ეს არის ის რაღაცა, აი. აი სვიშენა ეს ლიზა.
Кароче, ак ехла имас визов, как раз гавазлиреф магас молодас, мне сейчас ისიც იქნება. Логосов кристал на излиза. Смешат чудес АЭС, закрыт. Так. Ага. Смо эсерти чауде да мере их меорец вконда. Всё. Ага. Эги შემიძლია უკვე შევიდეთ ეს კიდე გავძლიერო? Ра. Эги сани, ра паужене. Майца гетყვი ხო? А, хо, уэльчин каличесто ეგრევე გაძლიერდა. Хо. Сад არის ледат флиаги. Аусиц эффективнос флиа. Ульсё, гавазлиერეთ. Эхла ба акве садме მეორე არ არის ახლოს. Модис დიდი კაცი დაუბრიდოთ, რა? Эхла მე იცი რა მინდა. То мартом დაუბრიდო. რა მინდა, იცი მე? Ра. А Короче, семечкები მინდა კიდე ორი ცალი და უკვე ძალიან კარგად ვიქნებ. მოდი ჯერ ესეთი დავითრიოთ კიდე ერთი ცალი და მერე სემიჩკებსაც დავითრებთ. აი, შემდეგი სად არის მაშინ დახ. შენ დანიშნე, მანამდე მე ამ დიდკას დაუბრიდა. გადახდი. Ау, бичо, исунда ра ам тамаш ра. Кай шенайри монитори да кай карта ро магали FPS-и кондес, ро эс ар гамазос холме. Миди, миди. Такрите. Али. Ходи. Аха, малец гаваз. Ратова агуян. Ай дали. Именно вырвался, там подохнул, что я убил. Подох. ცოტა გაგინა, ცოტა. დიდი. აი გაიცალე. ოპ. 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 ახლა მაინც მომწובה შენი. იქო რა, აი ხა მოგინდა ის. სადადო. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, მიდი ერთიც. ეგა. Вот заглям. Шушни. Так, махо, რა ვქნა? Таба ვერ მიაგნე მეორე სად არის? როგორ არა? აა, აქ ბიჭო ისაა, махо, ნახე. აქ ციხე სიმაგრეა და მოდი აი აქ ნახე და ერთად გავიტანოთ ეს ციხე სიმაგრე, ნახე. აა, ეხა მაგბალისტას აი აქედან უნდა მოუვაროთ, ხედავ, ნახე? მაგრამ აქედან გადავალთ, მოიცავა შევხედე. არაფერი ვერ გადავარდ. ანუ მომენტ რა უყოთ მაგბალისტას ბიჭო? ამ კაცს ერთ მაგბალისტს დედას უკიდებ ამ. ხო, იქიდან ანუ გაიქეც, გაიქეც რო არ გაგვარდ. აი, ეს და უკვე ამას დაუყოცო. შეხედე რა პრობლემაა კერვის იქ. აი, ხო, არა უშავს. რა ტონეტა? Паука ისა. Рану раукнат, игро. Вер капудиан даже ისე. Верс გამოდიან. Бичо, маши ра უნდა ვქნა, იცი მე? Короче, შენ гади ეხლა იქიდან, მე გავალ. ხოაზე ხარ და იქ დავსვავ და ანუ მერე მე მგონი შეულებრივად იმას ვიზავთ. Гади. Ага, всё. Опа, რა კარგად დაუპარირე, ბიჭო. ესე გამომდიოდეს მეტა სულ. აჰა, ძმა. აჰა. აი, მოდი და აი აქ დასვი, აი მახო, აი ბალისტას უკან. ოპლინო. აა, რა უშავს.
სად მიდი ხარ? ანუ რა? დახოც ხო ისე? ვინა დახოც უკვე? ანუ მე რე ესე რა. მოდი რა, სად გავდივარ რო თქვი, რატო გადიხარ? არა, ერთ საათს უნდა დავიძინო ხარ აღამ. ვაფშე გადიხარ ანუ? ო ო. აი მე ჩახ ვიღაც ხალი არის ბიჭო. აუ. ვინ არის? თქო ერთი წუთი მომისმინოთ. ჩემ სახელი ირინა. მე გავიქეცი სასახლიდან. გავიხადეო? გავიქეცეო, მაიცა რა? ზუსტად არ ვიცი რა მოხდა. მე ბავშვობიდან ვერ ხედავ კარგად. ანუ ბაბუა ჩემმა თუ რაღაცა გამომიშვა იქიდანო და თვითონ იქ დარჩაო. ანუ მაინც რა თქვა ვერ გავიგე ბოლოს? მამა ჩემი არისო იმ სასახლეშიო რა? ანუ უნდა უშველოთ. მაგას იცი რა უხედი, ლენტა თვალებიდან მოიხსნას და დაინახავს, წავედით, მოდი წავედით. აუ, რამდენი რაღაცა მომიყვა. დასტავის პისმო. აჰა. ო, ხრამ ხელა ვიღაცაა ბიჭო. აი, რაღაცა ის მომცა, რა ქვია და მამამის უნდა მიცოთ სადაც სასახლეში და სადაა ის სასახლე ნერა. ამას ვერ მოკლა. ვის? დაიცა ერთი წამი, ვა დაიცა ნუგარები ხარ. ვინა, ვინ გააზრება? სოკოლო. რატო ვერ მოკლავთ ბიჭო? დაიცა, არ მიხვიდე, უკნიდან იქნებ მივეპარო. აბ დარის კაცი წევს, გაივლი ვერ მიეპარები, ვერ ყურო რამე. ამ ჯარის კაცს დედას უკი. რას ვერ მოკრავს კაცო, მაგის დედას არ ვაპირებ, მაიცა ეცა. ეგეთი არ დავაგდე წეღან მარტო. არ შეეტენო შენ თავარია დამაცადე. ძინავს მაგას, მაიცადე? უნდა მივეპარო რა მე. ძინავს. ისინი დაუბრედია და ძინავს, დაიცადე. აი, შენი ვეღარ გავრიგე. რა, მოიცა, ხო ჯერ აიცა ხმალი ამოიღო, დაიცა. მე დაუშვი, შენ დაუშვი. ოპ. გაიქეცი. მიდი. თაკნიგე. ნო, აუცილე შენი. აი სამეც დავლიე ხოლმე. სადავიდა ბიჭო? რა ვიცი. გაიბადა. აიცა შესკენ მორბის, გაიქეცი ხა აქედან იმას ვიზო. გაიქეცი მოუძებნი. ო, შენი. დააკრიტე, აი ეგრე. აი ეგრე ვერ მოკრავ არა ის. აუ თავზე დამეცა ეს ჩემის გადანგრეული ჩემის. კარგია. ხუთი წიდება იმაში წესთაგე ვაგინი. კი. ეს ზაღლები ფთილად, ზაღლები ძალიან ჩათრახი ზაღლები არიან ფთილად. გამოეცალე მოკლავენ ბიჭო ეს ვინა? შენი ნახე რა დამკვინა ბიჭო. ეს ერთი ზაღლი. აი. ბევრი არიან კიდე ზაღლები ფრთხილად. მიდი დაუში და რომელი მეტავალე, მიდი. აჰა, ამას მოკრა მეორეს. ზირო ზაღლი. ბიჭო, ის სასახლე სადა იმ გოგონ რო გითხრა რაღაც სასახლეში? რა? ფრთხილად გაეცალ. ეს ნახე ბიჭო, ეს ნახე ეს დებილი როგორ წევს თუ რაღაცა და ამდენი ხანი ვერ ხედავს. კინძაძე. მოდი აში. კინძაძე. მოდი. ბიჭო. უი, ლამის მომკლაში. მოიცა ამაში რამე ხო არ არის ერთ წამი არ მიხვიდე. არი ხო რაღაცა, მას შენ ვერ აიერ. რა არის, ბა кай. კიდე რაღაც ის იყო რა. აუ ამებს გავყიდი ფულს უშოვი ქვეყნისას. ახაც ზაღლები და რაღაცები არიან. გამოვიტყვი, დაიცადე ჯერ მახო.
ძაღლები კი არა, შევა სკინები არიან, მაგრამ აა კი არ მაცალა, ვეპარებოდი ბიჭო, რა კაცი ხარ იმენატო? იმენა სულ სწრაფი გეიმერი ხარ. მიდი ხა. მიმეპარ, ამას ვერ მიეპარები, აი იქითაც მიეპარე, მე ამას მოკლავ. რიტი ხი ვერა. აი აი ეს იმას მივიპარები, აი ახლა ჭამს რაღაცას. აა მოდი, შენსკენ მოდი, შენსკენ გაიქეც, გაიქეც, გაიქეც. გაიქეც, თორე ჩაქცხოს დაგერხევა. აი ეგრე. ეგარი. ფაიბრიდა. ხო და არა ვისკენ ნახე. ეე, ფინავი მარი. ოო! ეს შენ ჩასხე რო წაიქცა თუ მე ჩავწე. არ შეგებსო ახლა, შეგებსებოდა. ო, აი კუზნეშინი კამენი იყო აქ, აქ ვერ აიღე, კუზნეშინი კამენი იყო აი აქ ბიჭო. არა. ანუ ხო, რა ვერ იღებ, ეს გზები მე თავიდან უნდა გამოვიაროთ შენთან იმას. აი აქ ყვითელი ისაა, ეგ მაინც აიღე ყვავილი ბიჭო. აი ერთი ყვითელი ყვავილი, აი მეორე ყვითელი ყვავილი. მოდივარ, მოდივარ. აი ეს რაღაცა ისაა, მაიცადე? ახ, შემი. ო, რა მიდი მოკალი. გაიჭერე. და მუცას ფელებს. რა რამაც, არც მე არ მაცილია. აი რაღაცა ისაო ხმარში ჩასასმელი. ო მეც. არ შეგეც ავიღოთ და ისქნათ რა მაშინ გამ ანუ დავისვენოთ. გამო. აი ყვითელი ყვავილი კიდე. აუ ერთ ცუდია ბიჭო, აი იმ რაღაცებს რომ ვერ იღებ შენ, რომ ერთ ორივე მაინც ვიღებდეთ, ეგ მაინც გაეკეთებიათ რა, იდიოტურათაა გაგებ. ზაღლებ, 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 უკან, უკან. გაიქეც, თორე შეგჭამენ, გაიქ. ო, ფუენი ეს ლანჩატ. არაო, ბიჭო. მახოს შეჭმაგინდოდა? ახორებო თქვენ. ის პეპელა თუ რაცა მედია შენ. ეს მაინც მომიკალი რა, ნერვებში ის ძაან. სად არის ჩემისა? ვეღარ. ეგრე რა, გასა. მოდი, მოდი, მოდი საკმენად, მოდი. ნახე ბიჭო, რა ტვინის ჭამა რაღაცაა. არქში რო იყვნენ, ხო იცის რაღაც სიროები, ეგეთ დაანებეთ ხოლმე. დაანებეთ მაგის დედას ხოლმე. წავ მოდი, აი ეს აი, აი მაგალახე და. ო, ბლაგადა. მეცი სიამო ვიოთ იქ ყაი ამიტომ. მერე ანუ ეს გზა მერე ერთად გამოვიაროთ რა, ოღონდ პირიქით. რო შენც აკრიფო ეგ ყველაფერი. მოდივარ, მოდივარ. დაგადებილავი. ბიჭო, აი აქ რაღაცაა, მახო ნახე. არაფერია წამო. არაფერია რა, ხო, პროსტაა. ოსები გამიგდებენ. არ მიხვიდა ხოლმე. მაიცა? ასმატრეთ ერთ ზანე რა. აა, აი მაიცა? ყვითა ყველა. ძარი? ოდია. ხო, მაიცა. მოდი. ჩო? აა, ერთი სა. ო. ეს ნახე, ეს ეს. როგორ დაიწყა, ნახე ხელები მახო? თვითონ მაგარი როჟა იყოს, ვე. ჰა? შენ შემეც შემო. გეგონება რამის თავი ქონდა. აი სადაც მოუვედით ბიჭო ეს. აი ესე. აი ესე რო ანათებენ, ესენი სიძლევიან რუმებს რა, ფულია. ვიღაცებს წივიან, ეხლა გეცემიან.
ფადარია. აა, აი, აგერა, მოდი. ჩინ დიდი. დიდი ზის? მაიცა? ხილო, ხილო. ვიოს გამ. აა, აი, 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 აი. გამოიხეც, გამოიხეც. მას ჯერეს პატარები მოუკრათ და მე მე მივხედოთ მაგდის, სამო. გამოიხეცი. Ну хардо, дайца патара мова ეხა, дайца, ბიჭო. Моди, შენ ნახე როგორ გაიქცე, დედამის თუ მამამის თუ ბიძამის. Просто საინტერესოა ნეტა მაგას აკლებ რამეს რო ეს რო. ო, შენ. А, მაგერია, ბიჭო? Хо, хо, მაგერია, მაგრამ თუ აკლებ რამეს. მე მივალე ხა მაგასთან, აბა ერთი იქნება. ო, აკლებ. Моди, შენ მომა. Карга თუ აკლებ. ოხ შენის პატარა ნაბიჭურები. ვაიმე რას მიშვება ბიჭო. აი პატარები მომიკალი რა წვის ჭამი რა. აია, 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 თხილად მახო არ დაგბრიდოს, არ დაგბრიდოს, გაიქეცი, ხა იქნებ დაუკრიკო კუნა. მიდი. მიდი. ერთი ამისი. რაღა დაგჭ. მიდი, მიდი, მიდი დაუშ, დაუშ, დაუშ. შეატრიალე შენსკენ. ეგა დაენძრა. მიდი. ეგ არის დედა აღარა. აი ეგრე. ოპა, რაღაც პოსოხი მომცა, ბიჭო, ნეტა შეიძლებაოდეს მოცემა, ჩემი. პოსოხი, აბა დამანახე. პოსოხი მომცა, დაგანახებ, მაგრამ ეს ადგილი დანიშნე. დანიშნე შენ, შენ რუკაზე დანიშნე, დაგანახებ, დანიშნე. ეხლა. დანიშნე რომ მოვიდეთ მე და შენც მოგაკულევი. ძალიან მაგარი პოსოხი მომცა. აჰა, ია. აბა მანახე. ხო ისე დანიშნე, რა ქვია, მე რომ ნიშნავ ხოლმე. ისე უკვე არ მინდა რა თქმა უნდა ისე და ეს. მაინც აკრა უნდა კაცო. ოხო ხო ხო დაერია ნახე დაერი. დაგბრიდავან ახლა დამაცა მოვიდე ბიჭო, ბევრი არიან. ნახე ნახე. ფას რაფები არის ის შემისე. მაინც რამდენი რამე ყრი, ამებს გავყიდი მაგრა გაუმდიდრდე. ის შორსაა კიდე სადაც მივდივარ? არა. აა, ყავილი, ყავილი, ყავილი. ხო, ეს იწამლება ახლოს არ მიხვიდე. ესეთი ბოსიცაა, ხო იცი სადღაცა? მომკა, ეგეთ, ატრე რაღაც დაფეხილვერცა. აა, აგი ეგრევე რო ჩავაძაღლე, ისა, რა ქვია, არც დაიშხამა. მოდიხა? ხო. აი მარკო. ჰა? აი ბოსი ყავილი მე. ო, ფილა, ფილა ეს ამაგიებს ისის, მაგიებს, ხო. აუ ეს პატარები უნდა მოუკრათ ჯერ. ეს იშხამება, მაგრამ რო იცოდე. ოპო, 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 შხამებში არ შეხვიდე, შხამებში არ შეხვიდე. აუ დამშხამა. ატარა ყავილები იქნებ მოუკრა. აუ ეგ რა кайია რო დაბრიდო ბიჭო, кай რაღაცას მოგცემს. მაიცა ესენი გაიაროს ერთი, აბა. გამოეცალე, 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 кайია. ვერ მომწამლა. მიდი, მიდი, მახונה, მიდი, მიდი. ეს გაუაროს ამ იმან და დაუშვებ, დავაი. ეგ არის, მოუჭერი. გამოიცალო, მოიცალო. ოხო, ხო, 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 ხო. ბიჭო, რა კარგად ოპიტი ავიღე, იცი შენ? ანუ ვაფშე ამ სიარულში რა? 16000. ხო, მე სადღაც ეგრე მაქვს. რა, ერთ სამ ლეველამდე ავ. წამოი სადღა ჯანდაბაში არის. აი, სადღაც ნაო. აა, აა, აი, აი, სადაც მიდიხარ, მანდ იქნება უეჭველი ის რაღაც. ხო, ეგ არის, ხო. ეგეთი მეებშია. აა, აგე შენ საძმა კაცო, ე. ეს იყვები ნახე. მოდით აქ. ჩაბერვა რომ უნდა და. ოპანა. ძროხები. ცხრები. შენი, აი დაიკიდე. ეს ვინა ბიჭო?
ბიჭო, იმ გოგომ რო გითხრა სადღაცო. მოდი აიღე, მოდი. მაიც მეც ეს წამი არა მინდოდ ამარიკე აი დავიკიდო თავიო და იმ ვინციის ფორმო აი ეს ვიდა ნახევარის ცოტა ჩამოკლე სად ახარ სად ვინ კაცო მაიც ერთი წამი ბიჭო სად გაიქცევი ხოლმე ეს ვაუ სად ახარ აი აი სად დაუზე გავიფინე და მთელი პრემია წამ ოჰო, რამდენი მწერები არის? მოგდევენ ბიჭო, ბევრი დაიცა, მახო დაგვრიდავენ. მთელი მწერები დაგეკიდა, მთელი მწერები გაიქეცი. მთელი იმენა ორდინეჟიტი შენ მოგძდევს. ა, ის შე ბოსია, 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 თუ პვპ-ა ბიჭო ეს. პვპ-შნიკია, ხო? აუ, რამხია. აუ, ძალიან დიდი სიცოცხლეა ბიჭო. რაღაცა იმბატისა აქვს ბიჭო, მაიც ერთ წა. მიდი, მიდი შენ გაართე დავიხილო მაგას უტირე ყოფას, გაეცალე. აი ხილები. გაიქეც, გაიქეც. ნახე, ნახე ბიჭო, ტიპი იმენა რამხელა ლეველია, ჯერ რა ბოუ აქვს, რა ისა აქვს, შეხედე. შენ დაგიო, მეც მომკლავს ეს. ლაგასთან მაინდი ფედი. აი. სო არა დამბრიდა. მე დაი. შენი 400 ლეველი დედავატირე ბიჭო. რაჯან და აი რა მუღამია ხამ ნუბებს რო ხოცავს, აი გაფიცეთ მითხა. ეგ არის პატარა კუტუს კომპლექსი. გაიგე? ხსმენია ეგეთი რამ. დაგუტებს ანუ წარმოიქმნი რა ბავშვის ტრავმა. პატარა კუტუს კომპლექსი არის, მაგრამ შენ ახლა აქ როგორ გაგადმოხვალ, არ გაქვს ხო ის გახსნი? მაგაც ის თავიდან უნდა დავსვა, ვერ გავიგე რა დებილობებს ვაკეთებ, ბაჭო. ოჰ! შენი გიჟი. მოკალი, მოკალი ბიჭო. ვინ მოკრა? მოკალი. აუ, ბიჭო, 1000 შეხვედრია ესეთ და განაჩახს კონფიდენს ეგრე ისე. მოიცა ეს. მოიცა მოხო, უცებ გამოხსნები. აჰა, დავსვი, всё, აი. აი, ხო ხედავ სადაც დავს. სისხლის ლაქარო არ, დავაი მე. ეს რა არ ტიტველი ხარ, ბიჭო? მახო. ჰმმ. მე რატო? მოიცა შლენი დავიფარ. აი, რა გზაო. მოიცა ხო. ჰე, იმენა ისახა რა ქვია. სნეიკი რო არის იმაში რა? რა ქვია იმ თამაში, ბიჭო, დამოვიდა. მეტალ გეარ. მეტალ გეარი სნეიკი ხარ იმენა. ინცავე. რა დაკონტროლი კაცი ყავს, მაიც აბა ჩემი თუ არის დაკონტროლი. ანუ ერთ გააკეთე ეგეთ დაკონტროლი კაცი. აჰა, გავიხადა თავა არ მომ, მაგრამ ეხა. არა ბიჭო, ჩემი ბანძი არის, ნახე. შეხედე, ჩემი იმენა მაგარი ქინძი ბოი არის, ვაცა ჩემი. ეგ რა გაფარია, ბიჭო, რა უბედურება მოიხსენ თუ ძმა ხარ. იმან მოგცა, ხო, ყავილმა? აი, ხოჭუა ჭიასკას. დავი, დავი, წავედი, წავედი, მიდი, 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 უცებ, უცებ, უცებ. პრადად ჯერ, ბიჭო, ქვეყნის რაღაცებმა გასაყიდი ერთი. ესენი არა, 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 არა. აი რამდენიაირი ხმლები არის, ხა მიდი და გაიგე რომლები გავყიდე, მაგრამ აი ესენი საჩემო არ არის. ეს იყოს ეს ნაჯახის დამჭერის მე არა ვარ არც ამის. ეს რა არის? ცეპის დამჭერის მე არა ვარ. ალიბარდაც აქვს შეამჭირო, ბანძი ალიბარდა არის. ეს რა არის? ნოუ კოსტი უნდა აი ამ იმას გაიგეთ 16. ეს რა არის? სპაგა, ამასაც ლოუ კოსტი უნდა, ესე იგი ლოუ კოსტი საწევა დამჭირდება. ეს რა არის? პოსოხი, ხო? პოსოხი მე ამჭირდება პიდი ეგრევე. აუ ისრები. ეს რა არის? ხის ფარები გავყიდოთ.
აი შლემები მაქვს ქვეყნის გავყიდო მოვაშო რო აქედან. Так, ესენი იყოს, აი ეს წარფერ შემჭდება. ეს ერთი და იგივე ხელებიც გავყიდო მოვაშო რო აქედან. ესეც გავყიდოთ. ეს აპოჭკების გავყიდოთ. Так, აქ არაფერი მეტი საინტერესო არ არის. კიდოში შევიდეთ. ეს რა 0-ი, აი ესენ ნაყიდი მაქვს, აი ეს ვიყიდოთ რეცეპტები. ზამეთკა ფლიაგა, ეს რა პონტია? აბა ერთი ეს ვიყიდო, ნუ ეს საჭირო არის, ერთი ესეც ვიყიდო, ერთი ესეც ვიყიდო. Всё. ეს დურბინტი არ მინდა, ეს დებილობაც არ მინდა. მეტი ამას საინტერესო ჩემთვის არაფერი არ აქვს. ბიჭო, ის აღარ მახსოვს, ის სად იყიდებოდა. აა, მაინც ერთი წამი. კუპიც, ეს ვიყიდოთ, ორი ცალი აქვს, აა, ერთი, ან არ მინდა მისყიდო, გავა დავამოზადე, მამაში ფული რატო ხარჯო. 4000 მაქვს ფული. აა, აბა ერთი ლევერს თუ ავიწევრო. სტოიკოსტი კიდე უნდა მოვიმატო ერთი ცალი, რომ ის кайფარი დაიჭირო ხოლმე, რა. იზუჩიც შარი ლეველის მომატება ძალიან ცოტა გამაკლია ერთ ვიღაც პატარა ბოტებს დაუბრიდავ და ეგ იქნება ძალიან სიროპა ისაც ავიღერა პოსოხი? პოსოხი ძალიან მაგარი დაკარი პოსოხი ჩემს ჯობის მეორე რა მოკლედ მეგობრებო დღეისათვის ეს ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა იმედია მოგეწონათ მე და მახოს თავგადასავალი დღევანდელი საკმაოდ შედეგიანი იყო კარგად ვიარეთ კარგად ვილუტავეთ, რაც გვინდოდა ისენც ვიპოვნეთ და შემდეგ ვიდეოში უკვე აუცილებლად დავამარცხებთ პირველ ბოსს, სიუჟეტურ ბოსს. ეხლა კიდე გემშვიდობებით გამოიწერეთ ჩემი არხი და ელოდეთ ახალ ვიდეოებს. ამ ვიდეოებს დავდებთ ყოველდღურად თუ არა ძალიან მალმალე დაიდება მოკლედ ჩემ არხზე ეს ვიდეოები და ალბათ თქვენიც პაკა კარგად იყავით, ეს პაკა ვერ მოვიშორე, მაგრამ მოკლედ მახო დაემშვიდობა შენც და გავხსნიშე. კარგად იყავით, ახლა ისე მეძინება გუშინოთ ვითამაშეთ და